sound of the police. Ooh, ooh. That's the sound of the beast. Ooh, ooh. That's the sound of the police. That's the sound of the beast. Mais en arrivant, je me suis posé. Posé, posé, mouvement de dents. Me suis posé. Posé, posé, mouvement de dents. Bozebi, hom geva seba, bozebi. Ama. Çem karma da şulma şetse şen dedikos. Çem sisteme çese şen dedikos. Te çem gela şulma şetse şen dedikos. Te çem dedikos karem şetse şen dedikos. Ნოტემდე შეიძლება გაგრძელდეს ეს ყველაფერი. იქნებ დამატებით დროში. შენგენაცვალე, აი ამის თვისაც. მაგრამ არ იმას არი. არ იმას არი. არ იმას არი. უთან კომფეტია. ნუ შემეცი. რატო? გინახია თქვენ ცხოვრებაში რომ ქართველმა ომი მოიგო? დაადგა დავით მეფე რაფხასთან, ქართველთან, რამთან, კახთა და სომეხთა მეფის. რ. აბარ. ზ. აზვიადია. კ. აზატე. Straki. S. Sagatolo. Რომელი ცხოველების ჩამაკი ყოს ყველაზე მეტად? მე ხაჩამი ვარ. ჯიხვი. ჯიხვი. არანაირი ხედვა. არანაირი წესი. არანაირი კონკრეტული გეგმა. არანაირი კანონი. არანაირი წარმოდგენა. არანაირი ლოგიკა. კონსტიტუციას მელარ. ჰიმნის მელარ. მე ვარ ბარიგა ხიპი 80 დოლარს იყიდი და ყლეც ვარ და დედის მუტელიც. ხმა არა მოიღოთ ჩემზე თორე შემოვალ და გაგხეთკავ შუაზე. ყველა. რამეები არ აგძინავს. სულ ყარაულობ რომ აი ახლა დაგვესხმება თავზე, აი ახლა დაგვესხმება თავზე. რამოდენმე წელი მან სიბნელეში გაყო და როცა შეეკითხა იოსებს როგორ ახარო, როგორ გზნობ თავსო, იოსებმა უთხრა: "ენ ნახოი შენი გამძლელი მო" ხელისბურგი გაგსახდის? როგორ შევცვალოთ ეკრანი ერთ ყარად? Make the ground shake.